ძიუდოს მსოფლიო ჩემპიონატზე ახმეტიდან 5 სპორტსმენი გაემგზავრება ორმა, მათგანმა საქართველოს ჩემპიონატზე პირველი ადგილი დაიკავა. კახეთიდან სულ 7 ახალგაზრდა სპორტსმენი იყო წარდგენილი, მათმა უმრავლესობამ შეჯიბრი წარმატებით დაასრულა. გამარჯვებულები მსოფლიო ჩემპიონატისთვის ემზადებიან. მწვრთნელების თქმით, სპორტსმენები, რომლებიც მსოფლიო და ევროპის ტურნირებზე მიიღებენ მონაწილეობას, საქართველოს არაერთგზის ჩემპიონები არიან. პროფესიონალი ძიუდოისტები ახალგაზრდებს დიდ მომავალს უწინასწარმეტყველებენ. Сегодня мы гостим в отеле Кольтис эмоциების ქუჩა რესტორანი სიახსნაზელი ჭიდაობს სადაჩრო მაჩადებული სადაც სამდენი წლებია ამ ბავშვებთან გატარებული და დასანანია თუ ვერ გამარჯვებს და ძალიან სასიყვარულო როცა შენი ახსნაზელი ამ შრომის ფასად წარმატებას იპოვებს კმაყოფილი რა ვისაკსა კმაყოფილი არ ვარ ბოლომდე მაგრამ აიც არც ნაწყენი ვარ იმიტომ რომ ჩემი გუნდელი იყო ჩემი დარბაზი და ჩემი ძმაკაცია და გოლი არ მაქვს არა ვარ ნაწყენი რა მომ ძალიან მაღალ დონის პიროვნება იყო მომავალში ოპერეთ ჩვენც და ჩვენი გუნდის წევრებიც გავემგზავროთ კიევში კიევში და მომავალში ყველაფერი იქნება ისე როგორც ჩვენ გვინდა რა ყველაფერი იქნება კარგად ჭირა ორმოც ადგილოში ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს შეჯიბრი როაქვს მოცემული ევროპა სოფლიო და ოლიმპიადა. მე მინდა რომ დიდი წარმატება მივაღწიო საერთოდ ძიუდოში, ჩემი კვალი დავტოვო და რავი, ეხლა ჯერ უკრაინაშია შეჯიბრი და მინდა რომ იქ გავიმარჯვო და წარმატებულად გამოვიდე და ჩვენი სამშობლო ასახელო პირველ რიგში და ჩვენი ახმეტა საიდანაც და ჩვენი მწვრთნელები ვინც გაგზავნეს.